2012 წელს გაჩნდა იდეა შეგვექმნა მაღალი წარმადობის საწარმო, სადაც ერთი ფანჯრის პრინციპით აღადგენდნენ დაზიანებულ ავტომობილებს. მოვიძიეთ საუკეთესო სპეციალისტები, მოვიწვიეთ კონსულტანტები გერმანიიდან და საბერძნეთიდან. საწარმოო პროცესი სრულად ავტომატიზირებული და ოპტიმიზირებულია. მინიმალურია სპეციალისტებისა და დანადგარების მოცდენის დრო. მოქმედებს მკაცრი ხარისხის კონტროლი. გამოიყენება მხოლოდ ყველაზე თანამედროვე ხელსაწყოები და ტექნოლოგიები. ჩვენს კლიენტებს არ სჭირდებათ დაესწრონ ავტომობილის აღდგენის პროცესს. იზრუნონ სათადარიგო ნაწილების მოწოდებასა და ხარისხზე. ყველაფერ ამას აგვარებს კლიენტის ავტომობილზე ინდივიდუალურად მიმაგრებული მენეჯერი, რომელიც მუდმივად წვდის კლიენტს ინფორმაციას. უმოკლეს დროში ავტომობილის აღდგენა სრულდება და კლიენტის სურვილის შესაბამისად ავტომობილს ვაბარებთ სახლში, სამსახურში, ნებისმიერ ადგილას. ეს ყველაფერი საბაზროზე გაცილებით დაბალ ფასებში.